2013 წლის მოწვევის ახალგაზრდა პარლამენტარების შერჩევა იწყება და დეპუტატთა რაოდენობაც უკვე განსაზღვრულია. წინასწარი მონაცემებით დეპუტატთა რაოდენობა 100 ადამიანს შეადგენს, რომელთა 40% საქართველოს რეგიონებიდან იქნება წარმოდგენილი. ასაკი 18-დან 25 წლამდეა. 2013 წლის ახალგაზრდა პარლამენტთა მანდატი არის ერთი წელი, რომლის ფარგლებში მათი საქმიანობა იქნება მიმდინარე კანონპროექტების განხილვა და რეკომენდაციების შემუშავება. ეს არის საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის პროექტი. ანუ ერთწლიან მანდატით ირჩევენ ახალგაზრდა პარლამენტარებს, 60% ირჩევა თბილისიდან, 40% რეგიონებიდან. ანუ სამი ეტაპი უნდა გაიარონ. პირველი არის საპლიკაციო ფორმა, რომელიც უნდა შეავსონ 15 მარტამდე. 15-ია დედლაინი. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის ვებგვერდზე, Facebook-ზე არის საპლიკაციო ფორმა და შეუძლიათ შეავსონ 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს. ეს არის ინოვაციური პროექტი, რომელსაც უნდა ჩაერთონ ახალგაზრდები, იმიტომ რომ მსგავსი რამ არ განხორციელებულა საქართველოში. გარდა ამისა, რომ შეიქმნება პლატფორმა, სადაც განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ახალგაზრდები დააფიქსირებენ არგუმენტირებულ მოსაზრებებს და იმუშავებენ ერთობლივად პრობლემების შესწავლისა და გადაჭრის მიზნით, აღნიშნულ პროექტში ცოდნის მიღების კონკრეტული ელემენტებია ჩადებული. სპეციალურად მოწვეული უცხოელი და ქართველი ექსპერტები ჩაატარებენ ახალგაზრდა პარლამენტარებისთვის სხვადასხვა საგანმანათლებლო კურსებს. პროექტის მიზანია კანონშემოქმედებით პროცესებში ახალგაზრდების ჩართულობა, დემოკრატიული ღირებულებების დანერგვა, სამოქალაქო საზოგადოების გააქტიურება და საზოგადოებრივი პასუხისმგებლობის ზრდა. პროექტი ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ ეს ემსახურება ახალგაზრდების გააქტიურებას, როგორც პოლიტიკურ ცხოვრებაში, ასევე საზოგადოებრივ ცხოვრებაში და ჩემი აზრით, ყველა ახალგაზრდა, ყველა სტუდენტი დაინტერესებული უნდა იყოს, რომ ჩაერთოს ამ პროექტში აქტიურად. ახალგაზრდულ პარლამენტში იმუშავებს 10 კომიტეტი, კომიტეტს უხელმძღვანელებს კომიტეტის თავმჯდომარე, რომელიც შეირჩევა აგრეთვე კონკურსის წესით. აღნიშნულ კომიტეტებს მუდმივი კავშირი ექნებათ საქართველოს პარლამენტის კომიტეტებთან, რათა მოხდეს ინფორმაციის მუდმივი გაცვლა კანონპროექტებზე სათანადო მუშაობის მიზნით. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი იმუშავებს სპეციალურად შემუშავებული რეგლამენტის მიხედვით.